რეგიონში გაუარესებული კრიმინალური მდგომარეობა იმის შედეგია, რომ ხელისუფლება სათანადოდ ვერ მუშაობს, განცხადება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში გაკეთდა. რაულ თავარტგილაძის თქმით, კრიმინალის გაზრდას დაუსჯელობის სინდრომი იწვევს. პარტიის წევრმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისზე და წევრებზე თავდასხმის ფაქტებზე ისაუბრა. აღნიშნა, რომ დამნაშავეთა ჯგუფს, რომელსაც ხელისუფლება მართავს, დღემდე დაუსჯელია. გაზრდილი კრიმინალის მაგალითად თავარტგილაძემ ქობულეთში გაზგასამართ სადგურზე და ვალუტის გადამცვლელ ჯიხურზე მომხდარი თავდასხმა. ასევე 26 მაისის პარკში გარე განათებების დაზიანების ფაქტები მოიყვანა. იმ დროს, როდესაც ხელისუფლების მიერ მართული კრიმინალები თავს ესხმიან ჩვენი პარტიის ოფისს, ჩვენი პარტიის წევრებს და მათ ოჯახებს, და აქედან გამომდინარე ეს პიროვნებები დაუდგენელი არიან და გაუხსნელია ეს საქმეები და ნიღბიანი პირები თავისუფლად დაპარპაშვებენ ქალაქში. ეს იწვევს უკუშედეგს და ახალისებს კრიმინალს. ამის ნათელი მაგალითია ქობულეთში მომხდარი ყაჩაღობის ფაქტი. ზედიზედ ორი ყაჩაღობა მოხდა ქობულეთში. პირველი ეს იყო გაზგასამართ სადგურს დაეხნენ ყაჩაღები, სასტიკად გაუსწორდნენ მაგრად ცენეს გაზგასამართ სადგურის თანამშრომლები და მეორე ფაქტი, მეორე დღეს მოხდა ასევე ვალუტის გადამცველ ჯიხურს თავდაესხმნენ და იქიდან წაიღეს 15000 ლარი. ასევე ვანდალური ფაქტი მოხდა 26 მაისის პარკში. გარე განათების ნათურები მთლიანად განადგურებული იქნა. ჩვენ მოვითხოვთ, დროულად მოხდეს აღნიშნული დანაშაულის ჩანდენის პირების დადგენა და გაება